სოხუმში აუცილებლად ავაშენებთ აეროპორტს. ყველაზე დიდ აეროპორტს და ამაში ვარ დარწმუნებული. სოხუმში ყველაზე დიდი აეროპორტის და სოხუმი იქნება ყველაზე განვითარებადი ქალაქი ევროპაში და ამას ჩვენ ყველანი ერთად გავაკეთებთ. ვთქვი, რომ სოხუმში თქო, ავაშენებთ ყველაზე დიდ აეროპორტს. სოხუმი იქნება საკრუიზო პორტი აშენდება, ევროპაში ყველაზე მაგარი ქალაქი იქნება და ქოცებს ეცინება ამაზე, ხვდებით? რამდენად ამ ხალხს თავისი ქვეყნის სიყვარული რა არის, პატრიოტიზმი, ეროვნულობა რა, მაგ იდეით ვარ, საერთოდ თუ რამე მაინტერესებს ამ ქვეყანაში არც თანამდებობა, არც პარტიულობა, არც პარტიის თავმჯდომარეობა, თუ რამიტომ რამის გამო ვარ, ბევრჯერ გვილაპარაკია ჩემს მეგობრებს, პავლენიშვილს, ვასო ურუშაძეს, მივდივართ ხო რეგიონებში რო დავდივართ, უამბავს ვლაპარაკობ, მთავარი ჩვენი ამოცანა ყოველ შემთხვევაში ჩვენი გუნდის ახალგაზრდების არის რომ ხო აფხაზეთი საქართველოა, კი, და იქ მაგარი კურორტიც გაკეთება და მაგარი აეროპორტიც იქნება და ევროპული ქალაქიც იქნება. ეს არის ჩვენი მთავარი მართლა ქართული ოცნება და არა ის რაც ბიძინა ივანიშვილს აქვს ოცნება. არ შეეშინდება რომ 200 მეტრში ოკუპანტია, 200 მეტრში იქნება ევროპა, იმიტომ რომ 200 მეტრში იქნება ცხინვალი და 200 მეტრში იქნება სოხუმი და დღეს აგერ დატაცებაზე რო არიან რუსები რომ ქონებები მიითვისონ იმაში, რა ქვია, აფხაზეთში. ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რომ კი აფხაზეთი საქართველო და როგორც კი ევროკავშირის პასპორტი გვექნება. იცი რამდენი ადამიანი გამოვიდა კონტაქტზე გიორგი, ვის უნდა ეხლა რუსეთის პასპორტი, სადაც მართლა სიკვდილთან, უბედურებასთან, ომთან, ყველაფერი საშინელებასთან რუსეთი ასოცირდება და მათი პასპორტი თავის მოქალაქეებს არ უნდა.